საღამოშვიდო ბისა ეთერშია გადაცემა სამეფო კლუბი და დღეს მეტად მნიშვნელოვან საკითხზე ვსაუბრობთ. ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი დავით კლდიაშვილი, სახელმწიფო ჰერალდიკის საბჭოს კომიტეტის წევრი და ასევე საქართველოს სამეფო კლუბის ჰერალდიკისა და სიმბოლიკის კომიტეტის თავმჯდომარე. მოგესალმებით ბატონო დავით. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. დღეს ვსაუბრობთ გერბებზე. გერბი არის მემკვიდრეობითი განმასხვავებელი ნიშანი, ასე თქვა, საგანგებოდ შექმნილი, რომელზეც არის საგანგებოდ განლაგებული ასევე ფიგურები, საგნები, რომელიც გარკვეულ მნიშვნელობას ატარებს. დიახ, და იკითხება. და დღეს ჩვენ გადაცემაში უნდა შევეხოთ რამდენიმე თემას, მათ შორის პირველი თემა გახლავთ ბაგრატიონების გერბი. და პირველი კითხვაც ზუსტად აქედან გამომდინარე უნდა დაგისვათ, რა ნიშნებია გამოსახული და როგორ იკითხება ბაგრატიონთა გერბი? სხვათაშორის თქვენ წარმოცდენით არ წამოგცდათ გერბები. უბრალოდ საქმე რაშია, ახლა უყურეთ, ბაგრატიონები იყო სამი სამეფო დინასტია: ქართლის, კახეთის და იმერეთის, და მათში არის სხვაობები პატარ-პატარა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად მაინც ერთია ყველაფერი. ახლა მთავარი ფიგურები რა არის და რა არის გამოსახული ბაგრატიონების გერბში? უპირველეს ყოვლისა, ბაგრატიონების გერბში გამოსახული არის მათი წარმომავლობის მაჩვენებელი ნიშნები. თვითონ გერბი პირველად დაფიქსირებული არის მე-16 საუკუნეში, ერთ-ერთი ბაგრატიონის საფლავის ქვაზე არის ეს გამოსახული და სწორედაც მათი წარმომავლობის ნიშნები არის გამოსახული. რა არის ეს წარმომავლობის ნიშნები უპირველეს ყოვლისა, ასე ვთქვათ? მოგვეხსენებათ, ქართული ისტორიოგრაფია ბაგრატიონებს მიაწერს ბიბლიური დავითისა და სოლომონის ხორციელი შთამომავლობას, რომ ისინი იყვნენ მათი ხორციელი შთამომავლები. და შესაბამისად მათი ნიშნები არის გამოსახული. რა არის ესენი, რა ნიშნებია? პირველ ყოვლისა ეს არის დავითის ქნარი, რომელზედაც იგი უკრავდა და თან მღეროდა ფსალმუნებს. მეორე არის დავითის საბრძოლო შურდული, რომელიცაც მან ცნობილ ბრძოლაში გოლიათი დაამარცხა. და მესამე არის, თუ შემჩნეული გექნებათ, იგივე დღევანდელ გერბშიდაც რომ არის, ფარის აქეთ იქ დგას ორი ლომი. აი ეს ორი ლომი არის უკვე სოლომონ მეფის, ბიბლიური სოლომონ მეფის შვიდი სიგრძის ნიშანი. აი ეს ძირითადი ეს ნიშნები იყო გამოსახული ბაგრატიონების სამეფო გერბებზე. ამას გარდა გამოსახული იყო ასევე მათი სოციალური სტატუსის მაჩვენებელი ნიშნები. Ну, უპირველეს ყოვლისა ეს რა არის? ეს არის სამეფო გვირგვინი, რომ აჩვენებდა მათ სოციალურ მდგომარეობას, რომ ისინი იყვნენ კურთხეული, უპირისპირ კურთხეული მეფეები საქართველოსი. ეს პირველ ყოვლისა. ამასთან ერთად იყო გამოსახული სკიპტრა და ხმალი. სკიპტრა, იგი როგორც სამოქალაქო უზენაესი ხელისუფალი, ხმალი როგორც სამხედრო უზენაესი ხელისუფალი საქართველოსი, და მესამე იყო გამოსახული ასევე სასწორი. სასწორი ეს უკვე როგორც უმაღლესი მსაჯულის ნიშანი. Ну, ამის გარდა გამოსახული იყო ასევე ტერიტორიალური გერბი, ესე იგი კონკრეტულად უშუალოდ იმ ტერიტორიის, ესე იგი საქართველოს გერბი, რომლის მეფეებიც იყვნენ ეს ბაგრატიონები. ეს იყო წმინდა გიორგი. წმინდა გიორგი პირველ ყოვლისა, და გარკვეულწილად მე შემიძლია ჩავთვალო, რომ კვართიც ამ მიმართულებით შეიძლება ვიგულისხმოთ, რა თქმა უნდა. ხო, თუმცა კვართს კიდე თავის დამოკიდებულება ჰქონდა. ხო, ძალიან კარგი. სანამ შემდეგ კითხვას დაგისმოდეთ, მინდა ჩვენს Facebook Live-ის მაყურებელს უთხრა, რომ შეუძლიათ მათი კომენტარები დააფიქსირონ, ასევე ან კითხვები, რაც გექნებათ ბატონ დავითთან, შეგიძლიათ გამოგვეხმაურო და დატოვოთ კომენტარის სახით, რომელსაც მე პირდაპირ ეთერში გავახმოვანებ. დიახ, და აუცილებლად მახსენდება ახლა ფერი, რომელზეც არის ბაგრატიონთა, ასე ვთქვათ, გერბზე გამოსახული წითელ ფონზე ზუსტად კვართი. და ამაზე რა შეგიძლიათ გითხრათ? რატომ მაინც და მაინც წითელი ფერი და წითელ ფერზე თეთრი ფერის კვარტი? სხვადასხვა ერთი თვითონ კვარტის გაჩენას ეს ცოტა გვიანჩდება, რა თქმა უნდა. დიახ. ბაგრატიონთა გერბში
და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს კვართის გარჩენას საქართველოს ქართულ მეფეთა ბაგრატიონთა გერბში. შაჰაბასის შემოსევების დროს ისტორია არის ესეთი. შაჰაბასის შემოსევების დროს, ну, ცნობილია ძალიან ბევრი ეკლესია დაინგრა მაშინ და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, განძეული იქნა გატანილი საქართველოდან. Ну, ძირითადად მაშინ განძე ეკლესიებში იყო თავმოყრილი და ძალიან ბევრი იქნა გატანილი. და შაჰაბასი ამბობდა, რომ მე კვართი გავიტანეო. ასე ვთქვათ. Ну, ეს რითი დღისდება. აი ამ შაჰაბასის შემოსევების ახლოვე პერიოდში რუსეთში, ირანში, სპარსეთში ჩამოდიან რუსეთის ელჩები. თავიანთ საქმეზე რუსეთსა და სპარსეთს შორის და ურთიერთობების დაუშვათ დარეგულირებაზე და თავისი რუსეთის მეფისადმი შაჰაბასმა თავისი კეთილი განწყობილება გამოხატა იმით, რომ გაატანა კვართი რუსეთის მეფესთან საჩუქრად. ხო, ახლა რა ხდება? და ნუ რუსებსაც ეგონათ, რომ ქრისტეს კვართი, რომელიც აუშვათ ქართული ეკლესიებიდან იყო წამოღებული, ჩაიტანეს რუსეთში. მაგრამ საინტერესოა ერთი ფაქტი. იმ პერიოდის რუსეთის საეკლესიო მღვდელმთავარი. დიახ. ხო, საეკლესიო მღვდელმთავარი ძალიან სკეპტიკურად უყურებდა ამ საკითხს, იმიტომ რომ ცოტა ძნელი წარმოსადგენი იყო, რომ ახლა საქართველოდან გაეტანა ჯერ შაჰაბას და მერე მითუმეტეს გამოეგზავნა რუსეთისათვის. მითუმეტეს, რომ თვითონ ის ნივთი, რომელიც იქნა გაგზავნილი რუსეთში, იყო წითელი ფერის. და ამასთან ერთად ცნობილია, რომ კვართი იყო თეთრი ფერის. და ზუსტად ამას უკავშირდება ბაგრატიონთა გერბს. ხო, არა, წითელი ფერი ცოტა სხვა ისაა, მაგრამ კვართი რო თეთრი ფერის არის. ხო, აი ამ თეთრი ფერიდან გამომდინარე. პლუს ამასთან ერთად იმ მატერიაზე, რომელიც ჩაიტანეს რუსეთში, იყო რამოდენიმე ლათინური წარწერები. სხვათაშორის რუსები მაშინ ხშირად მოიკითხავდნენ ამ კვართის ამბავს და ეს პერიოდი არის თეიმურაზ მეორეს პერიოდი. და თეიმურაზ მეორე ყოველთვის უარყოფდა იმას, რომ საქართველოდან ახო, საქართველოშია და იგი არ იქნა გატანილი. კვართი არ იქნა გატანილი. პრინციპში არსებობს კიდე ერთი ესეთი ისტორია, რომ ნუ კვართი ვიცით, რომ სვეტი ცხოვლის შენებლობის დროს მის ქვეშ იყო დაფლული. და ერთ-ერთი სპარსული წყაროს მიხედვით, სხვათაშორის არსებობს ესეთი გადმოცემა, რომ როდესაც შაჰაბასმა გადაწყვიტა სვეტი ცხოვლის დანგრევა და იქიდან კვართის ამოღება, მისმა საკუთარმა იმამებმა გააჩერეს იგი და თქვენ რომ ხო მოგხსენებათ თვითონ ისლამური რელიგიისთვისაც ქრისტე ერთ-ერთ დიდ წინასწარმეტყველად არის, ხო? კი, მეჩნეული და ამიტომ ეს როგორც წმინდა ადგილი ხელი შეუშალეს მას და საბოლოო ჯამში აი სპარსული წყაროთი, ხო? ხო, სპარსული წყაროთი თვითონ კი არ დაანგრია, არამედ პირიქით შაჰაბასი შევიდა სვეტი ცხოვლის ტაძარში და ილოცა კიდევაც. აი რაღაც ესეთი ისტორიაც არსებობს რა. და საბოლოო ჯამში ხდება ეს. აი ამ გაურკვეველობამ, ხო, რუსეთში მოხდა ისიც, რომ დაუშვათ, კი, ფილარეტი იყო სხვათაშორის მაშინდელი რუსეთის მღვდელმთავარი და ის კი უყურებდა მას სკეპტიკურად, მაგრამ იყვნენ სხვა მღვდელმთავრებიც, რომლებმაც ჭეშმარიტებად მიიღეს, ასე ვთქვათ, და საბოლოო ჯამში იქნა დანაწევრებული ის, რაც რუსეთში იქნა ჩატანილი კვართის ბრალებში, რა თქმა უნდა, სახით და იქნა დანაწევრებული და სხვადასხვა ეკლესიებში იქნა დარიგებული. აი, სწორედ აი ამ ისტორიის გამო, აი ამან გამოიწვია ის, რომ კვართი იყო არა რუსეთში, არამედ საქართველოში, ამიტომ უკვე გერბზე ბაგრატიონებმა უკვე პირდაპირ გამოსახეს კვართი. რადგან საქართველოში და ისინი უკვე ხო პირდაპირ უკვე კვართის პირდაპირ ნიშნულობით ეს გერბში გამოსახო უკვე იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ კვართის მცველები, რომელიც ინახება საქართველოში. ერთი მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაციაც უნდა უთხრა ჩვენს Facebook Live-ის მაყურებელს და სიმონ პირველის გერბი თუ გინახიათ თქვენ, ძალიან დამაინტერესა, როდესაც ამ გადაცემაზე მუშაობდით, აღმოვაჩინე პირველად და არ შემხვედრია, არსად მსგავსი რამე. ძალიან საინტერესო. ეს არის, დიახ, და ამის შესახებ მინდა ზუსტად კითხვა და გისურვებთ სიმონ პირველის გერბზე გერბზე გამოსახული არის მებრძოლის სპილო.
და ძალიან გამიკვირდა ასოციაცია ვერაბნაირ ვერ პოვე, როდესაც ნახე ეს არ გამიჩნდა საერთოდ საქართველოსთან საერთოდ სპილოს კავშირი არ აქვს ასე თუ ისე რომ ვთქვა ეხა და ძალიან საინტერესო იქნება საინტერესო მოსმენა ამის რატომ მოხდა. კი, კი. ეს გამოსახულება სხვადასხვაორის თვითონ პორტრეტია სიმონ ქართლის მეფე სიმონ პირველისა და მას გვერდზე დახატული მიხატული აქვს კონკრეტული გერბი, ფარზე გამოსახული არის მებრძოლის სპილო. აი თითქოს ერთი შეხედვით ძალიან უცნაურობას წარმოადგენს. ეს არის პორტუგალელების მიერ შესრულებული სიმონ პირველის პორტრეტი და როგორც ჩანს, მათ არიცოდნენ როგორი იყო გამოსახული, როგორი გამოსახულებაში როგორი გამოსახული იყო თვითონ სიმონის გერბი და დახატეს მებრძოლის სპილო. რას ნიშნავს ეს? რატომ მებრძოლის სპილო და რატომ სხვა არამე? თვითონ ჰერალდიკაში თავისი სემანტიკით მებრძოლის სპილო ნიშნავს იმას, რომ ეს არის სუზერენი, რომელიც დამოუკიდებლობისათვის იბრძვის. ეგ უბრალოდ არიცოდნენ მათ რა იყო მისი გერბი და მისი სოციალური მდგომარეობა გამოსახეს მხოლოდ და მხოლოდ. ისედაც ისტორიას თუ გადავხედავთ, სიმონ პირველი ძალიან ნაწამები და ნატანჯი იყო საქართველოს გულისათვის. რა ვიცი, ხან თურქებს ებრძოდა, ხან სპარსელებს ებრძოდა და პრაქტიკულად ალამუთიც იყო და რა ვიცი, თურქებს კიდე რომელიც იყები აღარ და აღარ იყო დარჩენილი, რომ იამჟარ იყო რა, ესე თქვა და თვითონ თბილისი აღებული იყო, დაკარგული იყო, თვითონ გორში იჯდა და ნუ მოკლედ იბრძოდა. და ის სწორედაც ზუსტად მისი აი ეს მდგომარეობა იყო გამოსახული ზუსტად იმ გერბის სახით. და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც იყო ის თავისუფლებისთვის ბრძოლა, რაც რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა, ხო, აი კარგად აღნიშნეთ ეს ყველაფერი თქვენ და კარგია, კი. კი და შემდეგი კითხვა მექნება ასეთი, რომ ნუ საქართველოს ვიცით და ნიკოფსიდან და რუბანდამდე რომ ვთქვათ, რომ მართაც გადაჭიმული იყო დღესაცაც ჩვენ გვახსოვს იყო ეს პერიოდი, კი ბატონო, ისტორია და არ შეიძლება არ გითხოთ, რაც ეს თემა ბაგრატიონებს უკავშირდებათ და უნდა ვთქვა, რომ თავის დროზე ჩვენს მეფეებს, ჩვენს წინაპრებს, ვინც საქართველოს განაგებდა, მათ ჰქონდათ გერბი ორთავიანი არწივი. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ჩვენთაგანისთვის. როგორც ჩვენთვისაა ცნობილი, ხო, არწივის იყენებს ასე ბიზანტიის იმპერიაშიც იყო, მე მგონი ესე მახსოვს, ეხლაც არის ეკლესიაშიც არის ბიზანტიის ეკლესიაშიც შემორჩენილი. რატო ჰქონდა ჩვენ აი ეს ორთავიანი არწივი და რას განასახიერებდა? ძალიან საინტერესო, ხო, საინტერესო ფაქტია და რას ნიშნავს, ხო, ბერმა დღეს არიცის მიუხედავად იმისა, რომ ქართლისა და კახეთის რამოდენიმე მეფეს ჰქონდა ორთავიანი არწივი გამოსახული. საკუთარ გერბად იყენოდა, ნუ რას ნიშნავს ეს ოფიციალურ დოკუმენტებზე, იმ საბუთებზე, რომელსაც ისინი გასცემდნენ, ეს ორთავიანი არწივი იყო გამოსახული. ძალიან საინტერესოა, ხო? აი რატომ? რა პერიოდია? ეს არის მე-18 საუკუნის ბოლო რამოდენიმე წელიწადი, რო თქვა და დიახ. მაპატეთ მე-17 საუკუნის ბოლო და მე-18 საუკუნის პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ, პირველი ნახევარი, თითქმის პირველი ნახევარი. რა პერიოდია ეს? უყურეთ, ამ დროს რუსეთში ჯერ არ არის გამეფებული პეტრე პირველი რუსეთის იმპერიაში. ხო, ნუ იმპერიაც შემდეგ პეტრე გამოაცხადა ეს ნაუშად, ხო? და ნუ სახელიც, ხო, მანდე მოსკოვის სახელმწიფო ერქვა მას. ხო. არ არის ჯერ გამოფებული და ნუ რუსეთი წარმოადგენს ნუ სუსტ ქვეყანას, ესე ვთქვათ რა. ნუ დღევანდელი გადასახედიდან მინდა ეს თქვა. საქართველო ამ დროს მე-18 საუკუნის პირველ ნაწილში, პირველ ნახევარში, 10-იან წლებში, 20-იან წლებში, სხვათაშორის გარკვეულწილად წარმატებებს აღწევს კულტურული თვალსაზრისით. კი, გასაგებია, რომ ამ დროს ჩვენი მეფეები თავისებურად ემორჩილებიან სპარსეთის შახებს, მაგრამ კულტურული თვალსაზრისით ძალიან დიდ წარმატებებს აღწევენ. ეს არის ახალი ეკლესიების მშენებლობა, ახალი წიგნების თარგმნა და ხო ქართულად რა თქმა უნდა, სხვადასხვა ცნობილი ესე ვთქვათ დიდი ტრაქტატების და ასე შემდეგ და გნებავთ იგივე სპარსული ლიტერატურა, გნებავთ იგივე ბერძნული ლიტერატურა. მოკლედ კულტურული აღმავლობის ხანა. ამ პერიოდში საქართველო თავს იღებს ორთავიან არწივს მხოლოდ მხოლოდ იმის გამო, რომ იგი მიიჩნევს ბიზანტიის, ბიზანტი აღარ არსებობს ამ დროს, ასე ფაქტიურად ისტორიულად აღარ არსებობს, ბიზანტი უკვე გაიხნის. აი ბიზანტიის იდეოლოგიურ გამგრძელებლად და მართლმადიდებლობის მცველად
რაც შემდეგ და შემდეგ იგივე როგორც თქვით მე არჩიდაც აისა ხო ბლინდება რა თქმა უნდა ხო აი ამ დროს სწორედ აი ამ ეს იწვევს იმას რომ ქართველი მეფეები საკუთარ გერბად იყენებენ ორთავიან არწივს ძალიან საინტერესოა ორთავიანი არწივი ამ დროს რუსეთშიდაც არსებობდა მაგრამ თავისი ხასიათით იგი განსხვავდება ქართული ორთავიანი არწივი განსხვავდება რუსული ორთავიანი არწივისაგან და ქართული ორთავიანი არწივი უფრო ბიზანტიური ურის ხასიათს ავლენს. რას ნიშნავს? Ну, პირველ რიგში შეუიარაღებელი თვალით რო შევხედოთ. რო შევხედოთ ბიზანტიური ორთავიანი არწივი დაშვებული ფრთებით, როგორც იყო ჩვენიც ანალოგიურად, ხოლო რუსული იყო აწეული ფრთებით. როგორც აი შემდეგ ევროპაში, იგივე ავსტრია-უნგრეთის და ავსტრიის იმპერიის იყო და გერმანიის იმპერიის, როდესაც ორთავიანი არწივი ქონდა, მაგრამ შემდეგ იგი შეცვალა გერმანიამ, უკვე ერთავიანი არწივად, ხო? ხო, ეს იყო რაღაცა გარკვეულწილად ნიშანი იმპერიისა და იდეოლოგიის მიმართულებისა. ხოლო ახლა რაც შეეხება, ეს შემდეგ უკვე რა აღარ ხდები და უკვე ჩდება კვარტი ორთავიანი არწივის მაგალითად. დააკვირდით ისტორიას პეტრე პირველი წარუმატებელ ბრძოლებს აწარმოებს შვედეთის სახელმწიფოსთან, შვედეთთან. დიახ. როგორც კი პეტრე პირველმა პრაქტიკულად შვედეთთან, ნუ მოატრიალა ასე ვთქვათ, ბრძოლის მიმართულება და საბოლოო ჯამში გამარჯვებული გამოვიდა ამ ბრძოლიდან, აი ქართველები იმწუწვე წვეტავენ, ასე ვთქვათ, ორთავიანი არწივის გამოყენებას ქართველთა მეფეები და აი ეს იდეოლოგიური მიმართულება ბიზანტიური მართლმადიდებლობის თავიდანვე, ასე ვთქვათ, უკვე გადადის რუსეთზე. ჩვენი დამოკიდებულება უკვე რუსეთთან მიმართულებაში, ხო, რელიგიური მიმართულება მართალია ვართ სპარსეთთან, დაუშვათ, მაგრამ აი ქრისტიანობიდან გამომდინარე და მართლმადიდებლობიდან გამომდინარე უკვე დამოკიდებულება უკვე რუსეთთან აღჭერა აი ეს. კი, იმიტომ რომ აქეთ უკვე საქართველოს აღარ ყავს არც მეგობარი, არც მხარველი, არც ძმები. ხო, ხო, გასაგებია, გასაგებია, ხო. აი ესეთი მომენტები იყო, ასეთი მოკლე ისტორია არის ამ ორთავიან არწივთან დაკავშირებით, რა. მე ძალიან მომეწონა და სხვათა შორის ძალიან გამიხარდება თუ ჩვენ ჩემ თანატოლებიც და გაიცნობიან ამ საქართველოს გერბებს, იმიტომ რომ როგორც დასაწყისში აღნიშნე, შეიცავს ძალიან დიდ ისტორიას, თითოეული გერბი ასე თქვა და ძალიან დიდ ისტორიის მოწყობა. და მეტყველია, რაც თავარია, აი უბრალოდ რა, ადამიანი როდესაც უყურებ გერბს, ხო? არ აქვს მნიშვნელობა ორთავიან არწივა თუ სხვა რამე არის, ხო? აი ყველა ნიშანი არის კითხვადი და მის იმ ნიშნის უკან დიდი ისტორიები დევს. ხვდით. სხვათა შორის დავით აღმაშენებელს ფრესკებზე თუ დააკვირდებით, განსხვავებული სადგას, გვირგვინი ადგას, ვიდრე შემდეგ გნებოთ იგივე თამარ მეფეს ან გიორგი ბრწყინვალეს ან სხვას და სხვას და სხვას. დავით აღმაშენებლის გვირგვინი არის ბიზანტიური იმპერატორების მსგავსი გვირგვინი. რეალურად დავითმა თავი იმპერატორად გამოაცხადა. ეს ამას ამაშია გამოიყო. ეს ის ბუნებრივია, რა თქმა უნდა, წარმოგიდგენია თქვენ იმისათვის, რომ მას თავზე დაედგა ეს გვირგვინი, ეს იმპერატორის გვირგვინი, ხო? აი წარმოგიდგენიათ რამხელა ისტორია და რამდენი ბრძოლა გადაიხადა მან, რომ მას ამის უფლება მიიღო. მით უმეტეს შუა საუკუნეებში ეს არ ხდებოდა. ისტორია ალბათ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ნამდვილად თქვათ, რომ ის ღირსი იყო, თუნდაც ამ გვირგვინი. რა თქმა უნდა. დიახ. და ახლა მინდა ამ გერბს, საქართველოს გერბსაც შევეხოთ და სახელმწიფო დროშასაც. ძალიან მინდა ეს თემაც გავშალოთ, იმიტომ რომ ხშირად ხვდები ახალგაზრდებს, რომლებმაც ცოტა ნაკლები ინფორმაცია აქვთ ამ გერბთან დაკავშირებით და მინდა რომ ეს ესეც ცოტათი შევავსოთ, ასე ვთქვათ, ინფორმირებულობის კუთხით. გასაგებია. კი ბატონო, მოდით დავიწყოთ ალბათ 18-21 წლების დამოუკიდებელი საქართველოს გერბსა და დროშასთან დაკავშირებით ვისაუბროთ, ხო? სამფეროვანი პირველი ჩვენ დროშა. პირველი სამფეროვანი დროშა და ნუ თეთრი გიორგი, როგორც მას უწოდებდნენ მაშედელ გერბს, ხო? ხდება ესეთი მომენტი. როდესაც საქართველოს აცხადებს დამოუკიდებელ ბუნებრივია ქვეყანას უნდა ქონდეს თავისი დროშა, გერბი, ნუ ატრიბუტიკა ის, რაც სახელმწიფოსთვის აუცილებელია. ფული შედის ამაში და ნუ ჰიმნი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ფულის ნიშნები და ასე შემდეგ. ნუ პრინციპში ფულის ნიშნებზე არის გამოსახული მეორე უკვე ეს გერბებიც და შეიძლება გერბის სახით იყოს და არ არის გამორჩეული დროშის სახითაც იყოს, ხო? იყო საჭიროება. როდესაც დაждენ და ისაუბრეს ესე როგორი იყო საქართველოს დროშა?
საქართველოს დროშა. მე მინდა საზოგადოებას უთხრა ერთი საინტერესო ფაქტი. მაშინდელი საზოგადოება ძირითადად აქცენტს არა ერთიანი საქართველოზე, არამედ ქართლ-კახეთის სამეფოზე იღებდა და ხო, აქცენტს იღებდა მასზე. Ну, ერეკლეზე ესე ვთქვათ რა. ხო და როგორი იყო, იმიტომ რომ მაშინ წერდნენ კიდევაც, რომ აი ერეკლეს დროშა თურმე იქ შეიძლება ვიპოვოთ, მე რეთქვეს, რომ არა, აი ვახტანგ მეექვსე რო წავიდა ქართული დროშა იქ წაიღეს და დაიკარგა და მეტი აღარ ვიცით რანაირი ხო და როგორი იყო, ხო? ჩვენ არ მოგვიპოვება ინფორმაცია ერეკლეს დროინდელი დროშასთან დაკავშირებით, ინფორმაცია ძალიან მწირია, კი არა, პრაქტიკულად არ არსებობს. ბოლოს საქართველოს მეფეს დროშაზე რა საუფლისწულო პერიოდის დროშა არის შემორჩენილი, ოღონდ გამოსახულება, რომელიც სვანეთის ერთ-ერთ ოჯახში ინახება და ნუ დროშა დიდია გასაგებია, მასე არის გამოსახული, არსებობს კონკრეტული გამოსახულება, რომელიც ესე აი მხოლოდ იმ გამოსახულების სახით არის შემორჩენილი, თვითონ დროშა არ არის შემორჩენილი. ხო, არსებობს ერთ-ერთი წერილობითი წყარო, რომ კტანისის ბრძოლაში დაუშვათ წითელი ფერის დროშით იყო ერეკლე გამოსული. ვახტანგ მეექვსეს დროშაზე იყო, ვახტანგ მეექვსეს დროშა უფრო ძველია ვიდრე ერეკლესი. ამიტომ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ იქნებ მივაკვლიოთ, ხო, იქნებ მივაკვლიოთ და ნახოთ როგორ იყო ეს ვახტანგ მეექვსეო. საბოლოო ჯამში იყო ესეთი ცნობილი ქართველი მეცნიერი ალექსანდრე ხახანაშვილი, რომელმაც მოსკოვში იპოვა საგარეო საქმეთა სამინისტროს არქივში იპოვა ეს ვახტანგ მეექვსეს დროშა, ჩამოიტანა საქართველოში, ნუ დღეს ეს ბუზომში არის გამოფენილი და ყველა შეუძლია თვალით ნახოს და ის დროშა იყო შინდისფერი. არის უბრალოდ დროშა არის შინისფერი. ამიტომაც წერილობით წყაროებში, ქართულ წერილობით წყაროებში მოიხსენება ქართველებისთვის თეთრი დროშაც, მოიხსენება შავი ფერის დროშაც, მოიხსენება წითელი ფერის დროშაც. აი ამ სამი ფერის კომბინაციიდან და თავარი დროშა იქნება აღებული ზუსტად აი შინდისფერი, რომელიც ვახტანგ მეექვსის დროშიდან იქნება ესე იგი ძირითადი ფერი აღებული და მასზე დაემატა თეთრი და შავი ზოლი უკვე და რესპუბლიკური ხასიათის დროშის ფორმა იქნება მისთვის მიცემული. აი ესე ჩამოყალიბდა ეს დროშა. Ну саболо ჯამში მივიღეთ რა. უკვე აი ამ ფერებიდან უკვე გადათამაშდა უკვე გერბიც, რომელიც უკვე საჭირო იყო იმისათვის, რომ ფულის ნიშნებზე დაეტანათ. გამოცხადდა მაშინ, იყო ლაპარაკი მაშინ უმაღლეს საბჭოში, რომელსაც შემდეგ პარლამენტიც ეწოდა, რომ იყო წარმოდგენილი ორი ვარიანტი. ან უნდა ყოფილიყო თეთრი გიორგი, რომელიც არის, ну, წმინდა გიორგის იგივე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ეპითეტი და იგივე იდენტური არის წმინდა გიორგის და მეორე იყო ამირანის გამოსახულება. იყო ნაწილი, რომელიც ხარს უჭერდა, რომ აი ბიჯაჭული ამირანი, რომელმაც დღეს აიშვა თავი, ხო, კავკასიონზე აიშვა თავი და აი დღეს გამოდის უკვე მსოფლიო ასპარეზზე. მაგრამ საბოლოო ჯამში გაიმარჯვა მაინც თეთრი გიორგის იდეამ. ამაში რა თქმა უნდა უდიდესი როლი ითამაშა ივანე ჯავახიშვილმა, რომელმაც თვითონ წაიკითხა ეს ლექცია და პირდაპირ თქვა, რომ თუ აი ციტირებას ვახდე, როგორ თქვა იონე ჯავახიშვილმა, ხო, თუ წმინდა გიორგის მოხსნით თავზე ნიმფს, აი სიწმინდის მაჩვენებელი ნიმბი რო არის ოქროსფერი, შუბის წარის ბოლოდან ჯვარს, ძალიან აღმოიფხრევა მასზე ეს რელიგიური ნიშანი და თავისუფლად შეგვიძლია მივიღოთ იგი როგორც საქართველოს სახელმწიფო გერბით. Ну, რესპუბლიკური ხასიათის არის სახელმწიფო და რესპუბლიკური სახის გერბი უნდა ყოფილიყო. ეხლა რას ვიღებთ? საბოლოო ჯამში სოციალისტები, სოციალ-დემოკრატები უბრალოდ მაშინელი არა მარტო ნიმპი და ჯვრის ამოღები დაკმაყოფილდნენ, არამედ გველეშაბით კი ამოიღეს. პირველ გამოსულ ინფორმაციაში ეწერა, რომ წმინდა გიორგი, მაპატი თეთრი გიორგი უნდა ყოფილიყო გველეშაპის გამგმირავი, მაგრამ გველეშაპი ამოიღეს და საბოლოო ჯამში მივიღეთ რა. შარლემანის მიერ შესრულებული, როგორც ნახატი, რა თქმა უნდა, შესანიშნავია, მიერ შესრულებული თეთრი გიორგის გამოსახულება, რომელიც არა გველეშაპს, არამედ რაღაც მთის მწვერვალს, ну, თითქოს კავკასიონს ახდება. Ну, ამაზე უკვე ყოფილიყო მაშინდელი სამხატვრო
ასე ვთქვათ, ქართული ელიტა, დიმიტრი შევარდნაძე თუ სხვები თუ სხვები. И батоно, амас აღნიშნავდნენ კიდევაც და ამბობდნენ, რომ ცოტა რუსულსაც გავსო, ასე ვთქვათ, რუსული ხატების მსგავსიაო და ხო, ამიტომ ცოტა გავაქართულოთო. Ну, ეს ვერ მოესწრო ბუნებრივია საბოლოო ჯამში, მაგრამ ძალიან საინტერესო ფაქტი მინდა აღნიშნო. უყურეთ რა ხდება თვითონ მიმართულებასთან დაკავშირებით. თეთრი გიორგის მიმართულება იყო იქით, ასე ვთქვათ, აი რო უყურეთ ჩვენი მხრიდან იყო მარჯვენა მხარეს. თუმცა ეს ჰერალდიკაში არის მარცხენა მხარე, ესე იგი მარჯვენა და მარცხენა ჰერალდიკაში არა ჩემი მხრიდან მე როდესაც უყურებ, არამედ იქიდან იწება ათვლა, იქიდან მხრიდან, ესე იგი იგი არის მარცხენა მხარე. თეთრი გიორგის მიმართულება არის მარცხენა. მაშინ როდესაც დღევანდელი გერბი წმინდა გიორგი არის მარჯვენა. ამას ხოდაშორის ძალიან ბევრი დავა გამოიწვია თავის დროზე, როდესაც ერთ-ერთი იყო ლაპარაკი, რომ აი დღევანდელი გერბი წმინდა გიორგი, წელი თავისი წმინდანობის ატრიბუტიკით, გველეშაბით, ნიმბით და აზაჯურით და ასე შემდეგ, ხო? აი რატომ არისო იყო ხალხი ბევრი ლაპარაკობდა იმას, რომ აი რატო არისო იქითო მიმართულიო გაცო ხატებზე აქეთო? ხო, მეორე მხარეს მიმართულიო. ბატონო, ჯერ ერთი შევთანხმდეთ იმაზე, რომ შევლაპარაკოთ ჰერალდიკაზე და გერბზე და ხატი არის სხვა რამე. დავიწყე ფიქრიდან, რომ თვითონ ხატი წმინდა გიორგის ხატზე მაგ სამწუთში საუბარი არსებობს ქართულ ხატებზე მოსაუბარ, რომელიც ქართულ ეკლესიებში შეგვიძლია ვნახოთ. არსებობს მიმართულება მარჯვენაც, მარცხენაც და თქვენ წარმოგიდგენთ პირდაპირ როდესაც იყურება. აი ესეთი ხატებიც კი არსებობს. ხატის ხატისთვის მიმართულებას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. იქ კანონიზაცია ხატის წერის დროს კანონიზაცია აბსოლუტურად სხვა რამე არის და არა მიმართულება. მაშინ როდესაც გერბში მიმართულებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. რატომ არის დღევანდელი გერბი ეს წმინდა გიორგის მიმართულებას წორი და 1821 წლების გერბის მიმართულება, რომელიც შემდეგ გამსახურდიას პრეზიდენტობის დროს იქნა, ნუ რედაქტირებული საფით აღდგენილ დროშას და ნუ რედაქტირებები იყო გაკეთებული, რედაქცია ქონდა გაკეთებული გერბსაც და დროშას და რატომ არ იყო სწორი დაუშვათ ის თეთრი გიორგი, რომელიც 1821 წლების დროს იყო და ნუ შემდეგ გამსახურდიას დროს აღდგენილი. თუმცა თავის დროზე მე გამსახურდიას აპირებდა ამის შეცვლას, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ვერ მოასწრო. აი წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა. გრა არის გერბი. გერბი არის ფარი, რომელიც უჭირავს მე ომარს და იბრძვის. აი წარმოიდგინეთ, ფარზე არის გამოსახული ფიგურა და მე როგორც მეომარი, ხელში შუბია, ხმალია, არა, საბრძოლო იარაღით მივდივარ მტრისაკენ, ხო? ფიგურა უნდა უყურებდეს მტერს და არა მტრისაკენ გარბოდეს. აი ამიტომ არის აუცილებელი და კანონიკა, რომ ფიგურა უნდა უყურებდეს მტერს და არა გარბოდეს მტრისაკენ. ძალიან საინტერესო ფაქტს გეტყვით მეთქე. ბაგრატიონების გერბში, სხვათაშორის, წმინდა გიორგის გამოსახულება არის არა აქეთ, არამედ იქით. რატომ ახლა უყურეთ რა ხდება? ბაგრატიონები ყოველთვის მტერს მოელოდნენ აღმოსავლეთის მხრიდან, ირანიდან, ესე ვთქვათ. და აქაც აი ამ სწორედ აი ამის გამო არის, რომ ეს მიმართულება არის აქ შეცვლილი. და ბაგრატიონების გერბში. ხოლო თუმცა ჰერალდიკურად ესეც გამართულია. ისე როგორც აი დაუშვათ დღევანდელი რუსეთის გერბზე შეტრიალებულია, რატო ისინი მონღოლეთის მხრიდან უყურებდნენ მტერს და აი იდეურად, იდეოლოგიურად აი ეს გამართლება აქვს აი ამ მიმართულებას ხოლმე და ხოლმე. ხოლმე რაც შეეხება მარცხენა მხარეს შეტრიალებულს, აი ის მიმართულება რომელიც იყო თეთრი გიორგისა, ხო? ჰერალდიკაში ამას ქვია, რა იცით, არაკანონიკური. არაკანონიკური მიმართულება. რას ნიშნავს ეს, იცით? აი თუ დაუშვათ რომელიმე რაინდი, რომელიმე მეომარი, რომელსაც გერბის მფლობელი იყო, რა იმე დაუშვათ, არა მისაღებდა, არა მოსაწონ იმას, რა ქვია, საქციელს ჩაიდენდა, დაუშვათ, ხო? მეფეები ან სუზერენი მისი, ან თავად თუ ნუ ვინც იყო მისი სუზერენი, ვისაც ჰქონდა იმის უფლება, რომ ამ გერბში მისთვის ცვლილებები შეეტანა, თუმცა ერთი რამე დავიმახსოვროთ, რომ სუზერენის გარეშე არ შეიძლებოდა გერბი შეცვლა და მხოლოდ სუზერენს შეეძლო მისი შეცვლა. ამიტომ სუზერენები უკეთებდნენ რას? უტრიალებდნენ ამ გერბს, რათა მეორე უკვე ისტორიაში მოძებნილიყო, რის გამო მოხდა ეს შემოტრიალება. სხვათაშორის აი მარცხენა საქონელს რო ვიტყვით ხოლმე, არაკანონიკური, აი მაქედან მოდის ეს სიტყვაც, ესე ვთქვათ, ჰერალდიკიდან არის შემოტანილი ეს სიტყვა, ხო? ასეთი რაღაცა. დროშაზეც გავაგრძელებდი, ალბათ მე მგონი ჯობია რო თქვა ამ ხუთჯურიან დროშასთან დაკავშირებით, ხო? ახლა რა ხდება? როდესაც კომისია შეიქმნა
და იყო ლაპარაკი იმაზე, რომ შეიცვალოს დროშა, ძველი დარჩეს, ახალი გაკეთეს, თუ რა უნდა მოხდეს, თუ როგორ უნდა მოხდეს. იდეა იყო ასეთი. ესე იგი, თუ ჩვენ ცვლით დროშას, იმიტომ რომ ისევ რესპუბლიკური ხასიათის დროშა მივიღოთ, ხა ჩვენ აფრიკა არა ვართ, ისტორია გვაქვს, ასე ვთქვა და მეგონი, ხო. ერთი რომ ისტორიული უნდა ავიღოთ და ხა რესპუბლიკური დროშა გვაქვს და ხა სხვა ისტორიული დროშა, ხა ხალხი უბრალოდ დროშაზე დაფიცება ხდება, გმირები დასაფლავებული არიან ძველი დროშით, ასე ვთქვა და ახლა რა თქვი, არ მოგწონს, ასე არ არის. უბრალოდ ეს არის მეცნიერება, ჰერალდიკა არის მეცნიერება და ისევე როგორც ყველა მეცნიერებაში დრო გადის, ყველაფერი იხვეწება, ამოდის ახალი ინფორმაცია და ვიღებთ ახალ და ახალ შედეგებს, ესე ვთქვათ, ამანაც გამოიწვია ის, რომ ჩვენ უკვე ვიცოდით რა იყო და როგორი იყო ერთიანი საქართველოს პერიოდში საქართველოს ისტორიული დროშა. ეს გამოსახული არის ძველ რუკებზე. დაახლოებით გეტყვით ახლავე მე-15 მე-16 საუკუნეების რუკებზე, პრინციპში იმ პერიოდში, როდესაც ერთიანი იყო საქართველო და ყველგან თბილისის თავი, სადაც არის აღნიშნული თბილისი, ყველგან არის ეს ხუჯური დროშა გამოსახული თბილისის თავზე. თბილისი სპეციალური ციხესიმაგრის დონჟონი ქვია ამას, გამოსახული არის ხუჯური დროშა და ბუნებრივია, ხო. და ახლა ფერებს რაც ხო, ფერები ზუსტად ესე არის, თეთრზე წითელი. მითუმეტეს რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ქართულ აი ქართლის ცხოვრებაში გვაქვს ერთი ინფორმაცია, რომ გორგასლიან დავითიანი დროშა სინდეთ შესვლიდან მოსპეტაკდებოდა და რას ნიშნავს ეს? სპეტაკი არის თეთრი ფერი, იგივე სულხანსაბაც ესე გამარტავს რა. ესე იგი, იყო თეთრი ფერის, მასზე იყო წითელი ნიშანი. რა ნიშანი? აგერ არის ბატონო, ჩანს ჯოარი. ბუნებრივია. მოხდა ისტორიული დროშის აღდგენა. ესე ვთქვათ, რაც ჰქონდა ჩვენ, რასაც ჩვენ, ნუ ქართველი ხალხი ეწირებოდა, ქართველი გმირები ეწირებოდნენ და რის უგულისთვისაც, რა ვიცი, ამდენ სისხლი დავარდ ქართველებმა. და ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის მიწურულს უნდა გითხოთ აუცილებლად სამეფო კლუბის გერბზე 2000 სიტყვა გითხრათ, იმიტომ როგორც ვიცით, ჩვენ არის დიდი ჯვარი, ალბათ ვინც დაინტერესდება შეუძლია ნახოს კიდევაც. და ამ ჯვარზე კიდე შიგნით პატარა გამოსახულება არის. კი, ძალიან საინტერესოა. კი, ხო. ეს გერბის ძალდაშორის ჩემი შექმნილი არის. და თავისავად ხო, ჩემი რას ქვია ეს ხო, ჩემი და ნუ ჩვენთან ერთად ხო. ნუ იდეა, ესე ვთქვათ, მე ჰერალდიკურად გამოსახული იქნა ჩემს მიერ. მოდით ასე ვთქვათ, რომ იდეა ჩამოყალიბდა, რა უნდა ყოფილიყო და რა უნდა ეთქვა ამ გერბს და უშოთ, ხო? და როგორ უნდა წაკითხულიყო იგი, ხო? ეს რა თქმა უნდა კლუბმა ერთად და უდიდეს დამსახურება მასში ბუნებრივია. არის ალბათ გვირგვინი, შემდეგ წითელი გია მამალაძის დამსახურება, გაიოზ მამალაძის და ხო, აი ესეთი რაღაცა არის. მოდით ასე ვთქვათ, საქართველო აღიქმება ისტორიულად, ხო, ძირითადად რატომღაც ესე მოხდა, რომ საქართველოს უწოდებდნენ ქართლსა და კახეთს ერთად. ნუ აღმოსავლეთ საქართველოს, ქართ-კახეთს. და დასავლეთ საქართველოს უფრო იმერეთის სახელით არის მოხსენიებული. რატომღაც ისტორიაში, ხო? ნუ ამ დროს ერთია, ხო? ხო და აი ისტორიულად, ახლა ჩვენ წეღამ დასაწყისში თქვით კიდე, რომ თვითონ გერბი, ხო, ჰერალდიკა. გერბი არის მემკვიდრეობა. და მემკვიდრეობა უნდა დაიცვას ადამიანმა, ბუნებრივია. ამიტომაც არის წითელი ჩვენთან საქართველოს სახელმწიფო გერბიც, ხო? ხო. ამიტომ წითელი ფერი უკვე თვითონ გამსაზრდელია უკვე საქართველოს. წითელი ფერი ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში წითელი არის ზუსტად ისეთი წითელი, როგორც იყო საქართველოში მიღებული წითელი ფერი. აი ელემენტარად რო და შევხედოთ, ავდგომის წითელი კვერცხი არის რაღაცა შინდისფერი. ხო, ხო, და ჩვენ ენდროსაგან მიიღებთ ამ ფერს და ამას ვეძახებთ ჩვენ წითელს და ამიტომაც წითელს კი გასაგებია იწერება როგორც წითელი, მაგრამ თავისებური ეროვნული ნიშნის ესე ვთქვათ შეფერილობა ეძლევა მას. წითელზე გამოსახული არის ჯვარი, ამას გოლგოთას ჯვარი ქვია, რომელიც დგას 4 საფეხურზე. რა არის ეს ახლა გეტყვით? ეს არის ესე თქვა, ეს არის სწავლება ქრისტიანობა, ქრისტეს სწავლება, რომელიც გადმოგცა და დაფუძნებული არის 4 სახარებაზე. სხვათა შორის მე ჯვაროსნებმა თავის დროზე, როდესაც იერუსალიმის გერბი შექმნეს, აი ეს 4 საფეხური მოხსნეს და იდეურად ეს 4 საფეხური, ხო, ეს 4 სახარების ნიშანი გადაიტანეს უკვე, აიტანეს ზევით, უფრო გააჰერალდიკურეს ნიშანი, ასე ვთქვათ, და 4 პატარა ჯვრის სახით გამოსახეს, რაც პრაქტიკულად ჩვენთანაც, ჩვენ დროშაზედაც ანალოგიურს ხედავთ, ასე ვთქვათ, ხო? აი პატარა ჯვრების სახით, ხო. საბოლოო ჯამში ვიღებთ რას? რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, ეს არის
მიმართულება მართმა დიდებლობისა, მიმართულება არის მართმა დიდებლობისა, აი ამ ჯურის სახით და წითელზე. და ხო, და რა არის იცით, ეხლა ჰერალდიკაში ეს კანონიკა არ არის და ეს არც არ დაწერილა და არც არავის უთქია რომ მოდი შეთანხმდეთ რომ ეს ესე იყოს, არა. მაგრამ თავისებურად რაღაც დაუწერელი კანონივით წითელი და ოქროს ერთად შეჯვარება და ჯურის გამოსახვა ხო, არის ბიზანტიის ნიშანი. იმიტომ რომ თვითონ ბიზანტიელებს წითელზე ოქროსფერი ჯვარი ჰქონდათ. ხო, და ეს ბიზანტიის და მართლმადიდებლობის მაჩვენებელია. ეხლა რაც შეეხება თვითონ პატარა ფარს, რომელზედაც ქრისტეს კვართი არის გამოსახული, კვარცი მე უკვე ვისაუბრებ, მაგრამ მწვანეზე რატომ არის გამოსახული? მწვანე სემანტიკა თვითონ ჰერალდიკაში არის იმედი. იმედი და რა თქმა უნდა ჩვენ ყველანი ის ყველანი უფლის იმედითა ვართ ესე და მიდუმედას იმ საბოლოო ჯამში ყველა ათეისტიც კი საბოლოოდ ბოლოს მაინც უფლის იმედით არსებობს და ძალიან საინტერესო არის გამოყენებული გვაქვს ჩვენ კიდე აი ამ კვარტის თავზე დავით აღმაშენებლის გვირგვინზე მე წეღანაც ვისაუბრე მაგრამ იდეურად ეს არის დავითის გვირგვინი ჩვენ იდეურად გამოსახეთ როგორც კავკასიის ერთიანობისა და თავისუფლების ნიშანი. აი ერთიანობის, კავკასიის ერთიანობის და ერთიანი თავისუფლების და ერთად განვითარების რაღაც ესეთი აი ამის ნიშანი. Ну საბოლოო ჯამში კი მთელ ამ ყველაფერს კომპოზიციას გვირგვინი ადევს სამეფო გვირგვინი, რომელიც პირდაპირ ჰერალდიკაში ეს საერთაშორისო ტერმინოლოგია და მთელი მსოფლიოსათვის გასაგები და მისაღებია, რომ არის ცნობილი არის ივერიული გვირგვინის სახით. იგივე რაც დგას დაუშვათ ადგას ჩვენ სახელმწიფო გერბსაც. ძალიან საინტერესოა. ხო, ერთი სიტყვა ხო თუ შეიძლება დავამატებ მე. ხო, როდესაც აი ამ გერბზე მუშაობდით, თვითონ იდეა წეღან თქვი რომ შემოშევებულია ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ იდეაში, რა თქმა უნდა მე გია მამალაძე ვახსენე, ჩვენ გამსახურდიას დროს იყო ესეთი პიროვნება, შესანიშნავი პიროვნება და ჰერალდიკის უდიდესი მწოდნე მიხეილ მაყაშვილი. მიხეილ მაყაშვილსაც აქვს მიღებული სხვადასხვაის აი ამ იდეის ჩამოყალიბებაში მიღებული უდიდესი მონაწილეობა და მიხეილ მაყაშვილი არის ის პიროვნება, რომელმაც გამსახურდიას დროს, გამსახურდიის პრეზიდენტობის დროს, აი დამოუკიდებელ 1921 წლების საქართველოს გერბსა და დროშას გაუკეთა რედაქტირება. რედაქცია ეკუთვნის ამ პიროვნებას. და ნუ სამწუხაროდ დღეს გარდაცვლილია ეს პიროვნება და მას არა მარტო სახელმწიფო ჰერალდიკაში, არამედ აგერდ სამეფო კლუბის ჰერალდიკაშიდან აქვს თავისი წვლილი მიღებული და მე არ მინდა გამომჩეს სამწუხაროდ ჩვენი მეგობარი ირაკლი ხუციშვილი, რომელიც გვეურძელი წადია ჩვენ გვერდზე აღარ არის, რომელმაც ფასდაუდებელი დახმარება გაგვიწია ჩვენ ამაში ირაკლის ხელით და ირაკლის ასე ვთქვათ შესანიშნავი ასე ვთქვათ სამუშაო მითი კომპიუტერს ფლობდა ძალიან კარგად და მისი გრაფიკული დიზაინი, ხო, კი ბატონო, მისი გრაფიკული დიზაინია ეს ყველაფერი და აი ამ ორ პიროვნებას, რომელიც სამწუხაროდ დღეს ცოცხლები აღარ არიან, მე უდიდეს მადლობას მაკედან, რა ვიცი, ეს არის მერტმა განათლოს მათისულები. დიახ, დიდი მადლობა სტუმრობისათვის გადაცემაში. ეს იყო გადაცემა სამეფო კლუბი. მე კიდე უნდა გითხრათ ისიც, რომ ასევე ვთქვათ, უნდა ადევნოთ თვალი აუცილებლად ფაქტორი ლაინს Facebook გვერდს, რადგან ბევრი საინტერესო გადაცემა ნახოთ და ასევე მინდა დავანონსო ხვალინდელი გადაცემა. ხვალე შეგხვდებით აუცილებლად სამეფო სამედიცინო სიახლეებით, რომელიც მეტად საინტერესო იქნება და ვისაუბრებთ სეზონურად მოახლოებულ ალერგიებზე, რაც ფიქრობ თითოეულ ადამიანის ინტერესს შეადგენს ამ პერიოდში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. კარგად ამზადებოდით.